ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორია, მარდალეიშვილის სამედიცინო ცენტრი, კლინიკის ერთი ჩვეულებრივი დატვირთული დღე, უამრავი პაციენტი, ზოგი კვლევის, ზოგი დიაგნოზის, ზოგიც ოპერაციის მოლოდინში. და კიდევ ერთი გეგმიური ოპერაცია. სამედიცინო ჩარევა, რომელმაც ოჯახს დედა, ბებია, ქვეყანას სრულფასოვანი მოქალაქე უნდა შეუნარჩუნოს. კიდევ ერთი პაციენტი გამოგლიჯოს ავსენს და ხელახლა დაბადების შესაძლებლობა მიანიჭოს. როცა აღმოვაჩინე, რა დაავადებაც მაქვს, ეს არის საკვერცხის ავთვისებიანი სიმსივნე. როდესაც წავიკითხე ავთვისებიანი, საერთოდ დავკარგე სიცოცხლის იმედი, იმიტომ რომ მე ძველი თაობა ვარ და ძველად ასეც იტყოდნენ ხოლმე გააჭრეს და ისევ გაკერეს, იმიტომ რომ ავთვისებიანი იყო და შეხება არ შეიძლებოდა. დავკარგე სიცოცხლის იმედის ზოგადად. შემხვდა რამოდენიმე ისეთი პაციენტი, რომელსაც ეს უკვე გამოვლილი აქვს. სხვათა შორის რამოდენიმე ისეთიც ვნახე, რომელსაც ამ კლინიკაში, მარდალეიშვილის კლინიკაში აქვს ეს ოპერაციები ჩატარებული და მშვენივრად გრძნობენ თავს და მეს მომეცა იმედი და გადავწყვიტე. სხვა ექიმების კონსულტაციითაც რომ მოვსულიყავი ამ კლინიკაში. გადაღებისთანავე ჩვენმა რადიოლოგმა იმ წუთში აღნიშნა, რომ საკვერცხეზე არის ფიბრომული წამონაზარდი და თან შეხებული არის ნაწლავთან. ამის შემდეგ დამინიშნეს მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია. აქ უკვე უფრო ნათლად გამოჩნდა ის, რაც არის ჩემი დიაგნოზი და გადავწყვიტეთ მიგვემართა ბატონი გორისთვის. მაშასე პაციენტი 67 წლის, დიაგნოზი საკვერცხეების ავთვისებიანი სიმსივნე, მიდგომა მულტიდისციპლინარული, ოპერაცია სიმულტანური. დღეს იგეგმება საკმაოდ დიდი ოპერაციული ჩარევის ჩატარება. პაციენტი შემოსული არის დიაგნოზით საკვერცხეების ავთვისებიანი სიმსივნე. შეფასებულია ოპერაციის წინ როგორც მეორე სტადია, თუმცა ოპერაციის დროს შეიძლება გაირკვეს, რომ არის უფრო შორს გასული შემთხვევა. ჩვენი ბრიგადა არის მზად სიმულტანური ოპერაციის ჩასატარებლად. ბრიგადაში შედის ჩემს გარდა ორი გამოცდილი ზოგადი ქირურგი. იგეგმება ძალიან სკრუპულოზური მუცლისღრუს რევიზია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პირობა იმისთვის, რომ წარმატებულად ჩაითვალოს ესეთი ტიპის ქირურგიული ჩარევა. დაგეგმილი არის საშვილოსნოს ექსტირპაცია დანამატებთან ერთად. ამოსაკვეთი არის ის პარიეტალური და ვისცერალური პერიტონიუმი, რომელიც უშუალოდ კონტაქტში იყო საკვერცხეების სიმსივნესთან. ეს ოპერაცია კარგი მაგალითია თანამედროვე მედიცინაში, განსაკუთრებით ონკოლოგიაში არსებული ტრენდისა, რომ ონკოლოგიური პაციენტების ბედი გადაწყდეს მულტიდისციპლინარულად, არა ერთი რომელიმე ვიწრო სპეციალისტის მიერ, არამედ სხვადასხვა სპეციალობების, მომიჯნავე სპეციალობების და ზოგჯერ ძალიან კომპლექსური და ერთმანეთისგან დაშორებისული სპეციალისტებისგანაც კი. ქირურგებთან ერთად ოპერაციის მსვლელობაში აქტიურად ერთვება ექიმი პათომორფოლოგიც, რომელსაც პაციენტის საბოლოო ვერდიქტის გამოტანა უწევს. თუმცა საბოლოომდე ჩასატარებელია ეგრეთ წოდებული სასწრაფო, ანუ ურგენტული მორფოლოგია. არის დაგეგმილი ურგენტული მორფოლოგია, ეს მხოლოდ იმისთვის, რომ დადასტურდეს ჰისტომორფოლოგიური ტიპი საკვერცხის სიმსივნის. იმიტომ რომ ხშირად ჩვენ ვიცით, რომ საკვერცხეში არის მეორადი სიმსივნეები, თუმცა წინასაოპერაციო კვლევით ყველა მონაცემები ვიდასტურებენ იმას, რომ ეს არის საკვერცხის სიმსივნე და შევერძელებით ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წარმატებულად ჩავატარებთ დღევანდელ საკმაოდ სერიოზულ ოპერაციულ ჩარევას. სასწრაფო მორფოლოგია ზოგადად გულისხმობს იმას, რომ ოპერაციის მსვლელობისას ქირურგი აჩერებს დროებით ოპერაციას, იღებს მისთვის სასურველ უბანს, ქსოვილის ნაჭერს და გზავნის სასწრაფო მორფოლოგიურ კვლევაზე. და 15 წუთის შემდგომ ექიმ პათომორფოლოგს უკვე აქვს მზა სლაიდი, ანუ მზა მინა, სასურველი ანათლით, რომელიც უკვე შეუძლია დადოს მიკროსკოპის ქვეშ, დაათვალიეროს და უპასუხოს ქირურგს მის სასურველ კითხვაზე. სასწრაფო მორფოლოგიის შემდგომ დამზადებული მინის ხარისხი ეს არ არის
ძალიან სუფთა და ძალიან მაღალი დონის, მაგრამ მიუხედავად ამისა, იმ კითხვებზე, რაც კონკრეტულად ქირურგს აინტერესებს, სიტყვაზე ვიწეხი, მაგალითად, რეზექციის ხაზი სუფთაა თუ არა, ლიმფური კვანძი დაზიანებულია თუ არა მეორადად. ამ თქვათ პირველადი სიმსივნე, ავთვისებიანია თუ კეთილთვისებიანი. როგორც წესი, აი ამ კითხვებს ძალიან მარტივად ვპასუხობთ სასწრაფო მორფოლოგიური კვლევის შემდეგ. ასეთია ურგენტული მორფოლოგიის სტანდარტი. სტანდარტულის კვალიფიკაციას აძლევს მოსალოდნელ ურთულეს ოპერაციას სრულ საბრძოლო მზადყოფნაში მყოფი ქირურგი ოპერატორიც, თუმცა საერთო სტანდარტს ერთი პატარა ნიუანსი არღვევს. ეს პაციენტი დიახ მულტიდისციპლინარული გუნდის მიერ გაირჩა, შეთანხმებული იქნა რადიოლოგთან, ანესთეზიოლოგთან ყველა დეტალი ოპერაციისა და თვით ოპერაციაზედაც როგორც იგორმა ბრძანა ჩართული არიან ქირურგები. საკვერცხის სიმსივნეების დაახლოებით 2/3, რომელთანაც ნაჩვენები არის ეგრეთ წოდებული მასის შემამცირებელი ოპერაცია, 2/3 ჭირდება მსხვილ ჰემიკოლექტომია მსხვილ ნაწლავზე რადიკალური მასშტაბის ოპერაციის შესრულება. ეს არის სტატისტიკა, ეს უკვე ფაქტია და სტანდარტია ეს. არასტანდარტული ოპერაციაში ის იქნება მარტო რომ გინეკოლოგი იქნება ქირურგების უფროსი, ეს არის ცოტა უცნაური. დანარჩენი ვნახოთ. და აი ეს დანარჩენიც იწყება. ქირურგთა ბრიგადა საოპერაციოში შედის. იქვე არიან მომავალი ქირურგები, სტუდენტები, რომელთაც თავის საქმიანობად ექიმის რთული პროფესიის ურთულესი დარგი ქირურგია აირჩიეს. ოპერაცია იწყება. ეს განცხადება სტუდენტებისთვის არის ბავშვებო, როდესაც პაციენტი რელაქსაციაშია, ქირურგმა განმეორებით უნდა გასინჯოს მისი მუცლის კედელი და შეადაროს მანამდე რაც იცოდა. ბევრად უფრო საინტერესო არის რელაქსაციაში ყოფი პაციენტის გასინჯვა. ზოგიერთ შემთხვევაში ამას შეიძლება საერთოდ გააუქმოს ოპერაცია. თუ კი მაგალითად ეს ახალი შეფასებული პაციენტია, შენ აპენდიციტზე მიდიხარ და ნახე რომ იქ აპენდიკულარული ინფილტრატია, რომელიც არ ისინჯებოდა მანამდე და გასინჯე, შენ სრული უფლება გაქვს. გააუქმო ოპერაცია და გააღვიძებიო ანესთეზიოლოგს პაციენტი და უმკურნალო კონსერვატულად აპენდიკულარული ინფილტრაცია. ასე რომ ოპერაციის წინ პაციენტზე ხელის დადება ეს არის ძალიან კარგი ჩვევა. ბოლო-ბოლო აფასებ როგორი იყავი შენ ოპერაციის წინ. კარგით. ვიწყებთ ნინო ხო? და. სულ ვიწყებთ. ზბოგამ. ეს რა არის? დაიკავე ბექას. რაზონეუბნები რომელზე? აი ეს არის ფელოფის მიერ, ხო. ბავშვები ყურადღებით აკვირდებიან ოპერაციის მსვლელობას, გამოცდილი ოპერატორების ტექნიკას. თვალს ყურსა და გონებას აჩვევენ იმას, რისი გაკეთებაც მთელი შემდგომი ცხოვრების განმავლობაში მოუწევთ. და რაც მთავარია, ემოციურად, ფსიქოლოგიურად იწვრთობიან იმ დიდი საქმისთვის, რასაც ქირურგია, ადამიანისთვის სიცოცხლის ხელახლა მინიჭების ბედნიერება, ოჯახისთვის გამოჯანმრთელებული ოჯახის წევრის დაბრუნება ქვია. ეხლა მიმდინარეობს მუცლის ზღვის საბოლოო რევიზია. რევიზიის შედეგად ჩვენ ხედავთ, რომ არის ერთი მჟონავი ადგილი, ანუ დამატებით ჰემოსტატიკურ ნაკერებსაც დავადებთ და პრინციპში ოპერაცია ამით დამთავრდა. ანუ შესრულდა ძალიან რადიკალურად ეს საკვერცხლების ავთვისებიანი სიმსივნე, ნამდვილად იყო მეორე სტადიაში, ანუ მცირე მენჩს არ გაშორდებოდა, ამიტომ მოგვეცა საშუალება რადიკალურად ამოკვეთის და ძალიან იმედიანად ვართ ამ პაციენტის მომავლის მიმართ. ოპერაცია ღია წესით კეთდება. ოპერაციული ჩარევის ტიპის განსაზღვრა ინდივიდუალურად, პაციენტის მდგომარეობიდან გამომდინარე და საერთაშორისო გამოცდილების გათვალისწინებით ხდება. ლაპარასკოპიას იმიტომ არ ვაკეთებთ, რომ ყველა წინასწარი შეფასებით იყო ჩაზრდა რექტოსიგმოიდულ ნაწილში, სეროზულ გარსში მაინც. ამიტომ ეს ახასიათებს ავთვისებიან სიმსივნეს როგორც ასეთს და ავთვისებიანი სიმსივნის დროს, საკვერცხის ავთვისებიანი სიმსივნის დროს მთელს მსოფლიოში მიღებული არის ღია მეთოდით ჩარევა, იმისთვის რომ ჩატარდეს რადიკალური ოპერაცია, იმისთვის რომ მოხდეს მუცლის ზღვის ყველა რეგიონის ძალიან კარგი შემოწმება, რევიზია და ამოკვეთილი იყოს
ყველანაირი მაკროსკოპიული სიმსივნური წარმონაქმნი, რაც ითვლება ოპტიმალურ ციტორედუქციულ ოპერაციად. ამასობაში ოპერაციის პროცესში აღებულ ქსოვილს ქირურგი სასწრაფო მორფოლოგიურ კვლევაზე გზავნის. 15 წუთი და პათომორფოლოგი მზადაა პასუხი გასცეს ქირურგს. ჩვენს ლაბორატორიაში შემოვიდა პაციენტის 2 საკვერცხე. მოვახდინეთ მისი ზუსტი აღწერა, მაკროსკოპიული აღწერილობა და ავიღეთ რამოდენიმე სხვადასხვა დაინტერესებული უბანი. როდესაც დამზადდა სლაიდები, ნახეთ, რომ ორივე საკვერცხეში იყო აბსოლუტურად იდენტური პროცესი, ავთვისებიანი სიმსივნე და შევძელით ტიპის დადგენაც, ეს არის სეროზული გენეზის. ასე რომ ოპერაციამდელი დიაგნოზი ზუსტად დაემთხვა ურგენტული მორფოლოგიის პასუხს. რაც შეეხება დეტალიზაციას, ეს უკვე გეგმიური მორფოლოგიის საქმეა. სტადიების და დეტალების შეფასება მხოლოდ და მხოლოდ ვახდენთ გეგმიური მორფოლოგიური კვლევის შემდეგ. იმიტომ რომ ექსპრეს მორფოლოგია მხოლოდ შეზღუდული ვარ და გვაძლევს იმის უნარს, რომ გავსაზროთ ამ პაციენტთან იყო თუ არა ავთვისებიანი სიმსივნე, დავადგინეთ, რომ იყო ავთვისებიანი და ხასიათი, ანუ როგორი გენეზის არის. ამ შემთხვევაში დადასტურდა სეროზული გენეზის და დანარჩენი დეტალები, სიმსივნის გავრცელება, ვრცელდება თუ არა ლიმფურ კვანძებში, ვრცელდებოდა თუ არა ბადეკონზე, მიმდებარე სტრუქტურებზე. ამ ყველაფერს უკვე გეგმიური მორფოლოგიური კვლევა. ამ ეტაპზე მიღებული არის მორფოლოგიური დასტური ამ დაავადების, როგორც ფიქრობდით ოპერაციის წინ, ეს არის საკვერცხის ავთვისებიანი, კერძოდ სეროზული ადენოკარცინომა. ოპერაციის მასშტაბი ახლა ამ წუთში შესრულებული არის აბსოლუტურად ადეკვატური. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ვიფიქროთ იმაზე, რომ კიდევ ერთხელ ვიზახი, რომ პროგნოზი ამ პაციენტისთვის იქნება დადებითი. ანუ შესრულდა საშვილოსნოს ექსტირპაცია დანამატებთან ერთად, შესრულდა ბადეკონის ექსტირპაცია. წინა საოპერაციო კვლევებით ცვლილებები რეტროპერიტონიალურ ლიმფურ კვანძებში ნაპოვნი არ არის, რაც ბოლო გაიდლაინებით, ESMO-ს გაიდლაინებით, ანუ ევროპელთა ონკოლოგთა ასოციაციის გაიდლაინებით არ გულისხმობს ლიმფური კვანძების ამოკვეთას. ოპერაცია არის ადეკვატური მასშტაბის და პროგნოზის დადებითია. ქირურგის მიერ ჯერ კიდევ საოპერაციოში პროგნოზირებული დადებითი შედეგი დღეისათვის უკვე სახეზეა. პაციენტის სახით, რომელმაც ურთულესი ოპერაცია წარმატებით გადაიტანა. ოპერაციაზე რომ მოვდიოდი, რაღაცა აბსოლუტური რწმენა მქონდა. იმიტომ მივენდე ბატონ იგორს, რომ ეს რწმენა მქონდა, თორე ალბათ შეიძლება და უკან დამეხია რაღაცა მეძებნა, მაგრამ პირველივე შეხებიდან უკვე ვიცოდი, რომ მე უნდა მემკურნალა ბატონ იგორ მარდალეიშვილთან და ვიცოდი, რომ შედეგი მექნებოდა, რაღაც აი დარწმუნებული შევედი ოპერაციაზე. როცა მოვედი პირველად ჩამიტარა საუბარიც, ყველანაირი სამედიცინო პირადულიც ბევრი ვკითხა ალბათ და რო გამოვედი ჩემს შვილს დარძალს ვეუბნები, აი ექიმი, რომელიც სიტყვითაც არ ჩენს. აბსოლუტურად ალალად გეუბნებით ამას. ვისაც განკურნებისა და ექიმის რწმენა აქვს, უკეთ ემორჩილება კიდეც მკურნალობას. ეს საყოველთაოდ ცნობილი ჭეშმარიტებაა, რის თვალსაჩინო გამოხატულებასაც ქალბატონი ლუარა წარმოადგენს. პაციენტი, რომელიც ყოველგვარი ორჭოფობის გარეშე ბოლომდე მიენდო ექიმს. თავარი არის რწმენა ექიმის მიმართ. თუ ექიმის მიმართ რწმენა გაქვს და ენდობი ბოლომდე, აუცილებლად შედეგიც დადებითია და აი ამა განაპირობა ჩემი სიმშვიდე, რომ რაღაც დარწმუნებული ვიყავი, რომ მას არ შეეშლება. ის სხვანაირად ის ვერ გააკეთებს. უნდა ვიყო მე ამ ოპერაციის შემდეგ ხელმეორედ მოვლენილი ამ ქვეყნად და უნდა ვიცოცხლო ბატონ იგორის ხელიდან. კიდეც ვეუბნებოდი ბატონ იგორს, სად არჩევთ ასეთ კადრებს,
ასეთი თბილი სულ ყველა საყვარელო, შემოგევლე, ესეთი დამოკიდებულება აქვთ პაციენტების მიმართ, რომ ხანდისხან იფიქრება, ვაიმე, უკვე ზედმეტად ვარ ამ ხალხისგან დავალებული, იმდენად კარგად მეკცევიან და ესმით ავადმყოფის და სუცილობენ დაგამშვიდონ, მოგეფერონ. პატარა ბავშვი ძალით გაჭამონ. ცოტა მეგრელი ხარი ვარ და მიჭირს ხოლმე ესე დიეტური რაღაცები, მაგრამ ასე თუ ისე შევეჩვიე და ერთი სიტყვით უზომოდ მადლობელი და კმაყოფილი და მადლიერი ვარ კლინიკისაც, ბატონი გორისაც და მისი გუნდისაც. დღეისთვის უფალს მათ წირავ, რომ მე მოვხვდი ასეთ ხელში, შეიძლება სხვაც არის ვიღაცამ და ჩემთვის პირადად ეს არის პიროვნება, რომელმაც მე სიცოცხლე მაჩვქა მეორედ. დღეს უკვე ქალბატონი ლუარა მარდალეიშვილის კლინიკაში იმ პაციენტის სტატუსით იმყოფება, რომელმაც დაამარცხა ვერაგი დაავადება და ცხოვრების ახალ ეტაპზე გადავიდა. თავის შვილიშვილების გასახარად და კიდევ იმ პაციენტებისთვის იმედისა და პირადი მაგალითის მისაცემად, ვისაც ეს ყველაფერი ჯერ კიდევ წინა აქვს. უზომოდ ბევრია ეს აქ ამ კლინიკაში და უსურვებ ყველას წარმატებას. თითოეული პაციენტი ყოლოდეთ მადლიერი. დიდი მადლობა ყველას. ესეც მარდალეიშვილის სამედიცინო ცენტრის კიდევ ერთი რუტინული დღე. პაციენტების კვლევებით, ურთულესი ოპერაციებით, ტიტანური შრომითა და ამ შრომის უდიდესი კომპენსაციით, პაციენტის მადლობით, თავარი იმპულსით, რომელიც ერთიანად ავიწყებს ექიმს დაღლასა და მძიმე სამუშაოს და ახალი ენერგიით, ახალი პაციენტებისთვის დახმარების საოცარი ძალით ავსებს. ასეთია ქირურგის ცხოვრება.